საქართველოს რას ეთხოვს საფრანგეთისგან და ბრიტანეთისგან მეგობრობას, თანამშრომლობას და ვითარების ობიექტურად შეფასებას. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება საკითხების მიმართ. შეგვიძლია ვიდაოთ გარკვეულ თემებთან დაკავშირებით. მედიასთან დაკავშირებით ბრიტანული კანონი ზღუდავს თუ არ ზღუდავს მათ სიტყვის თავისუფლებას, სარედაქციო პოლიტიკას. არის თუ არა გამოხატვის თავისუფლება დაცული მაშინ, როცა 10-20 კაცი კეტავს დედაქალაქის მთავარ პროსპექტს და ასე შემდეგ. ჩვენ ამ თემებზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ, მაგრამ რადგან ძალა აქვს პატარა ქვეყნის მიმართ, აი მუდმივად სანქციების ენაზე საუბარი, რასაკვირველია არ არის მისაღები ეს ერთი და მეორე არ არის სამართლიანი. არაფერი არ დაგვიშავებია ის, რასაც საუბრობენ ჩვენი ოპოზიციის, ეგრეთ წოდებული ოპოზიციის ლობისტები. არც ტრაექტორია შეცვლილი, არჩევნებით ჩატარდა სამართლიანად და ხალხი საზოგადოების უდიდესი ნაწილი მხარს უჭერს არჩეულ მთავრობას. არჩეულს და არა ძალით მოსულ მთავრობას. ასე რომ ჩვენ ამ თემებზე მზადავართ სასაუბროდ და მოველით, რომ ჩვენ შორის თანამშრომლობის ხიდები იქნება მყარი და არ ჩამოინგრევა. და ერთი უნდა კითხოთ, ბატონ გია, ეს ეკითხება ოპოზიციას, მათი გეგმა რაც არის, ხედავთ, რომ ორი პარტია აპირებს ჩვენს რომ დარჩენი რო არა. და ეს დაპირისპირება რაც შეგვიძლია არჩევნების მიადგას, რას არჩევთ? იქ მოსაუბარი ერთობაზე, პლატფორმებზე, ასე შემდეგ, წინააღმდეგობაზე და ბოლოს ერთმანეთს დაუპირისპირებთ. მე ვერ ვიტყოდი, რომ დაპირისპირება არის რაღაც პრინციპულ საკითხზე, რომელიც ეხება ამ თუ იმ საპროგრამო მიმართულების განხორციელებას, რომელიც ქვეყნისათვის არის საჭირო და მისაღები. ერთნიც და მეორენიც ფიქრობენ ქვეყნისათვის ზიანის მიყენებაზე. ამაზე არაერთხელ გავაკეთეთ განცხადება და ბოლო პროცესებმა გვიჩვენა, რომ სწორედაც ასეა. ისინი, ვინც არჩევნებში ფიქრობენ ჩართვას, დღის წესრიგიდან არ ხსნიან იმას, რომ იქ გარეში არჩევნები უნდა ჩატარდეს პარლამენტის მაშინ, როდესაც ამის საფუძველი არ არსებობს. იგივე მიდგომა აქვს სხვებს, მაგრამ ისინი ფიქრობენ, რომ საბოტაჟით უფრო ეფექტურად დააზიანებენ ქვეყნის სტაბილურობას. ეს ეხება მიგრანტებს საქართველოსთან დაკავშირებით კანონის პროექტს იღებს ხოლმე ეს რომ შესაძლოა ორგანოებს ექნათ უფლება შევიდნენ მოსახლის ნებართვის საფუძველზე. რატომ ამკაცრებთ კანონმდებლობას მიგრანტებთან მიმართებაში? მანამდე მოშრომის უფლებებზე ახლა არის ეს. საერთოდ მიგრაციის პრობლემა მთელ მსოფლიოს შეეჯახა ისე მწვავედ, რომ ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანას სერიოზული პრობლემები შეექმნა და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის უკმაყოფილება გამოიწვია იმ პოლიტიკამ, რასაც წლების განმავლობაში ევროპული ქვეყნები ატარებდნენ და რასაკვირველია ეს პროცესი, ეს ტენდენცია დაეთყო ყველა ქვეყანას, მათ შორის საქართველოს, რომელიც თავისი მდგომარეობით მოსახერხებელია იმ ვითარების გათვალისწინებითაც, რომ აქ სტაბილურობა, აქ ომი არ არის, ომის ქარცეცხლი არ არის საქართველოში გადმოტანილი როგორც ზოგს სურს და რასაკვირველია მიგრანტებიც აქ-ეძებენ თავშესაფარს, მაგრამ უკანონობა რასაკვირველია არის სასტიკად მიუღებელი, უკანონობა არის, უკანონობის მიმართ არის ძალიან მკაცრი ხისტი ზომები გასატარებელი წინააღმდეგის შემთხვევაში ამ მცირე ერისათვის შეუქცევადი იქნება პრობლემა, რასაც მიგრანტების პრობლემა ქვია. აქედან გამომდინარე კანონის გამკაცრება აუცილებელია ყველა, ვინც საქართველოში იმყოფება უკანონოდ, საკურველია შესაბამის ზომებს უნდა დაექვემდებაროს. ვინც იმყოფება სასწავლებლად, ვისაც საკმაოდ დიდი სავალუტო შემოსავალი მოაქვს ქვეყნისათვის, რასაკვირველია მათთვის ეს კანონი არ იქნება გამკაცრებული არანაირად, იმიტომ რომ ბევრი ახალგაზრდა აქ სწავლობს, ქუჩებში ჩანან, განათლებას ღებულობს და საკუთარ ქვეყნებში ბრუნდებიან და საამაყოც არის, რომ საქართველოში ირჩევენ. განსაკუთრებით სწავლის საქართველოში ირჩევენ სწავლას, განსაკუთრებით სამედიცინო ფაკულტეტებზე, ასე რომ
უნდა გავარჩიოთ უკანონობა იმ ვითარებისაგან, რომელსაც ზოგი საკმაოდ წვავეთ აღიქვამს. ასე რომ ჩემო თეო მე მგონი რომ ეგ შეკითხვები კიდე დიდი ხანი იქნება აქტუალური. ეს ჩართეა. გიორგი გახარიას გადაწყვეტილება ჩორჩელის ეპიზოდთან დაკავშირებით დღეს ის ონლაინზე ჩაერთო სიტყვას. ზოგადად რომ შევეკითხეთ ამ ეპიზოდთან დაკავშირებით ის გადაწყვეტილების შედეგები ხო. გადაწყვეტილება თავისი შედეგებით რასაკურველია სწორედ ის არის, რაც ეჭვს აღძრავს, რომ ეს არ არის ჩადენილი შეცდომის გამო. ეს გადაწყვეტილება არის ისეთი რიგის გადაწყვეტილება, რომელიც განეკუთვნება სახელმწიფოს წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯების სერიას, რომელიც ახასიათებდა ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, ექსტრემისტებს, რადიკალურ ოპოზიციას, როგორც გინდა დაარქვი. ყველა მისი ნაბიჯი, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, ეს იყო გადადგმული ნაბიჯები იმისათვის, რათა აი ამ დესტაბილიზაციის სცენარისათვის შეეწყო ხელი. მათ შორის იყო ჩორჩანას თემაც, რასაკურველია, რასაც შეიძლება არა მარტო ის უბედურება გამოეწვია, რომ მილიონ კვადრატულ კილომეტრზე მეტი დაკარგა საქართველომ დროებით მართალია, მაგრამ ოკუპანტი ძალის ხელში გადავიდა ამ ხელა ტერიტორია, მაგრამ ამავდროულად ამას შეეძლო განევითარებინა ისეთი პროცესი, რომელიც განაახლებდა ომის ქარცეცხლს და საქართველოსთვის ძალიან სავალალო შედეგებით შეიძლება დასრულებულიყო. ეს რეალობა არსებობს. თუ კი გადაწყვიტა ჩვენების მიცემა ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს არის ის გამოსავალი, რომელიც ჩდება გარკვეულ სტრატეგიაში, არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა და თავის ამომრჩეველს გასცეს პასუხები და მის პოლიტიკურ ხედვას მის პოლიტიკურ გეგმას შეესაბამება პასუხების გაცემა იმ შეკითხვებზე, რომელიც კომისიას გააჩნია. იგი არ დაგიდებთ იმას, რამდენად არგუმენტირებულია მისი პასუხები იქნება არგუმენტირებული, ვინაიდან შეკითხვები საკმაოდ მძიმეა, ფაქტები საკმაოდ მძიმეა და ვფიქრობ ამ საკითხებთან მიმართებაში საზოგადოებას სრული სურათი გააჩნია. სახელმწიფო პოლიტიკაზე ვკითხავთ ნარკოზავიშთან დაკავშირებით ორი ახალი ინიციატივა ფონდების პრემიერის რომელიც პარლამენტში მიიღოს. ზოგადად ბაზარზე მსგავსი გარეგნობები სახელმწიფოს მხრიდან კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობის აღება, რას გამოიწვევს ეცით რა, გადაწყვეტილება მიღებულია იმ ვითარების ანალიზიდან, რაც სამწუხაროდ შეიქმნა საქართველოში ბოლო პერიოდში. სააფთიაქო ნარკომანია არის გავრცელებული. აი ამ უკონტროლო მოძრაობა ფსიქოტროპული ნივთიერებების. ესეც ძალიან მძიმე ფაქტად იქცა ქვეყნისათვის. სახელმწიფო იღებს პასუხისგებლობას, ეს იმას ნიშნავს, რომ დარეგულირდება ფსიქოტროპული ნივთიერებების შემოტანაც და მისი დისტრიბუციაც. იმ პერიოდში, რომელიც საქართველოს წინელის, რასაკურველია, ჩვენ ფიქრობთ, იმედი გვაქვს, რომ გამკაცრება ნარკოტიკების გამსახველების მიმართ, საერთოდ ამ თანაშაულებრივი სინდიკატების მიმართ, მოიტანს შესაბამის შედეგს და ლოიალური დამოკიდებულება დაავადებულთა მიმართ იქნება შედეგის მომტანი, ეფექტური, ასე რომ ძალოვანები და სამედიცინო სფერო ერთად გეგმავენ შესაბამის ღონისძიებებს. ეს ყველაფერი ასახული უნდა იყოს შესაბამის კანონებში და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება არ უნდა ეს თამათებს კანონში უნდა იყოს ასახულები. ოპოზიციას ჰქონდა გეგმა, რომ სირიას უკან წაიღო აფხაზეთისა და ოსეთის აღიარება აფხაზეთში მიმდინარე ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე ჯო ვილსონმა წამოაყენა რეზოლუცია, რომელშიც ეწერა მხოლოდ სირიის მხარდაჭერის შესახებ სამხარაზემ, რომელიც ქართულ დელეგაციას წარმოადგენს, უფრო რომ ჩაეწერა მოთხოვნაც, რომ სირიამ უკან წაიღოს აფხაზეთის და ოსეთის აღიარება
ანუ გამოვიდა რომ ჯონ უილსონის ოპოზიციის გეგმა ასე ვთქვათ ჩაიშალა რომ თვითონ წარმოადგენელია ეს მიმართულება. პირველ ყოვლისა უნდა აღნიშნოთ, რომ სირიაში საკმაოდ ძიმე პროცესები განვითარდა, მას მერე რაც ხელისუფლება შეიცვალა და ეს პროცესები ჯერ კიდევ მიმდინარეობს პოლიტიკური ოპონენტების მიმართ. ზომები არის გადადგმული ისეთი, რომელიც არ ჯდება არც ერთ სტანდარტში, რასაც საერთოდ დემოკრატიული სტანდარტი ქვია. მაგრამ ეს არის გამოწვეული იმ ვითარებიდან, რომელიც სირიაში შეიქმნა და სხვა ალტერნატივა აი ამ პროცესებს სამწუხაროდ არ გააჩნია. გარდა იმისა, რომ სირიამ თქვათ გადაწყვიტოს ააშენოს რომელიმე ევროპული ქვეყნის მსგავსი საზოგადოება. ასეთ პერსპექტივას ჩვენ უახლოეს პერიოდში ვერ ვხედავთ, არის აქ დაინტერესება ქვეყნების, რომ სირია იყოს ერთ-ერთი მიმწოდებელი, ალტერნატიული მიმწოდებელი ენერგორესურსებისა ევროპისათვის. ეს არის მთავარი იდეა. ამ შემთხვევაში მისი მხარდაჭერა არის წმინდა პრაგმატული გადაწყვეტილება, რომელზეც უილსონი საუბრობს, მაგრამ რეალურად, როდესაც საქმე ეხება საქართველოს, რასაკვირველია უსამართლობის ეს სტანდარტი, რომელიც აი უილსონს ამ შემთხვევაში გააჩნია და მისმა აქტმაც გვიჩვენა, ეს სტანდარტი უფრო მწვავე და აშკარაა. მწვავე და აშკარაა, რომელსაც ჩვენგან ვიცით, ასე რომ ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერა ამ მიმართულებითაც არის რასაკვირველია გარკვეული ინსინუაცია, პოლიტიკური თამაში და არავითარი სიკეთე საქართველოსთვის აი ამ კონკრეტული აქტით, რომლის ინიციატორი იყო უილსონი და თუნდაც აი ამ ბოლო პერიოდის გადაწყვეტილებებით თუ მისი ინიციატივებით, რასაკვირველია არ ითვალისწინებს რაიმე სიკეთეს საქართველოსათვის. აი ეს რეალობა უნდა გავითვალისწინოთ. მსოფლიო არის პრაგმატული პოლიტიკა, მსოფლიო პოლიტიკა არის პრაგმატული, ხშირ შემთხვევაში ცივსისხლიანი და საქართველოს ინტერესები უგულებელყოფილია მაშინ, როდესაც კონკრეტული ინტერესები ენერგორესურსები იქნება, ტერიტორიები იქნება თუ გავლენების სფეროები იქნება, არის წინ წამოწეული და პრიორიტეტებში განხილული.